واقع سال مبیت سوپر است سایز لیوما که کلاشی لی ترکشون بیت هم شد لیک آیهتی تریک آیهتی را تو ارتیه را کنیم خالد مبیت روم لیت مکس کازی بود دبرا کرد مولی است کاتا این دست سرولی مکس رو کاز لیرو توی نبیان اسوی چونی مکلاس نارواس آرداویت سپلان نارواس تا შევეცდები ვეცდები ყველანაირად შევეცდები რომ კაილეს პლეი გამოვიდეს ყველაფერი კარგი იყოს და მოდი აქ ეს უეჭველი იმას მინას დაგვიდებს ახლა მოკარი კაია ეს მოკლა ეს უკვე კაია წავედი ახლა ვიტომ ჩაჩი ყველაფერს იწერებია რაც შეიძლება მე მაქსიმალად ვეცდები რომ რას მესურვი ნახსიანად ვეცდები რომ ყველა დღეა არ მივაქციო მე ვაპირებ ლეს პლეის გადაღებას მოდი აქ მოკლი ე ეს ფრი იგი მოკლას. ო, მე სამი ვიდეო ე. ო, რა, ვითამაშო, თან მეორე არაფერი არ არის სათქმელი, ეხლა. მაი ეს მე ჩემი პირველი ლეტს პლეი დაიდო უკვე როგორც თუ ნახეთ და ნანახი გაკ დაიდო აქ რიკოშეტი მოკლას, იმიტომ რომ ამ როლის რიას ვერ ამღაებ. ჩაჩი შეჭამეს ტვინი კრისტალი რამდენი გავიღადაობი რაღაცებს ვიხედავთ ამას რა კრისტალები როგორ ხედავთ ცოტა მაქვს ჰქონდა კრისტალები მაგრამ ჰქონდა კრისტალები იმედია მოწინააღმდეგეები არ გაიქცევიან ჰქონდა რა თქმა უნდა კრისტალები ჰქონდა მოდი აქ ფრიზი აი ეს ფრიზი ჭამს ტვინს და ეს რიკოშეტი აი მოდი აქ შე ო სპოკვა ჯი გამოგვატრე მოვატრიალ სად მოვატრიალ აუ უნდა მივწერო არის იაში ამიტია და მიუხედავად ამას ეს ბოკი იქნებ მოუკლად როგორმე ნარვა არ დავიწყებ იმიტომ რომ ციცად ცოტა ნარები მაქვს და თან კრისტალებიც მჭირდება რაღაც მოვატრიალო და მოუკლა მოგაიჭელი მოუკლა ცხადოთი ადამიანი დასრულა და ფოდი მიიწევს შეიძლება გოლდიც იყოს თუ ესე გაგზელდება თამაში არ ვიცი ო მე აქ თქვი ჩამოვედი მაგრამ შევესწები რა პირველ თუ არა მეორე ან მესამე მაინც გავიდე ეს ჟიგა უნდა მოკლა მე ეს ამას მოკლა ამას შანსი არ არის ვერ მოკლა 900 დარჩა და შევესწები აი მაქსიმალურად ვეცდები ბოლომდე ვითამაშებ და ჟიგა მოდი აქ მოკალი უნდა მოკლათ ეს მოკალი კიდეს კარგია აი აქ მოკდება ნაროს ვერ დავიწებ კარგია რომ ვერ დავიწებ იმიტომ ძიძაც ცოტა მაქვს ხან ბრონი ეჯირა მაგ მაიმოს მაგას აქ ხო ამ მეოთხე ადგილზე შევესები ყველანაირად ცდილობ მე და ხლა დიდი ხანია არ არის რაც თამაში დავიწყე ამ ტალკ ონლაინის და რავი რა ცდილობ რომ ვითამაშო და ყველაფერს გავაკეთებ რომ კარგი ლეს პლეი გამოვიდეს მოდი აქ ჩემი ან სარამინე მე მაიმუნო შენაბარი ოი და მოკალი დავაი დავაი აკარი მოდ ნახე იმას გაუჭედა უკუნი რაღაცა მოდი აქ ეხა მოკალი ეს აიმე აიმე ტვინი მოგვადგა აქ უეჭველი დაგვაკლო კარგა და ამ ჟიგას ვერ მოკლა უეჭველი აჰა მაგ გამოიტვარა ეს ადგილების მნიშვნელობას არ აქვს ჩემთვის ყველა დიდი მნიშვნელობა აქვს თუ როგორ ლეს პლეი გავო ლეს პლეის დავდებ როგორც გითხარით დავდებ დღეს შეიძლება თუ გავობები და დღეს და ნუ მოვატრიალო და ოპა ოპა მოკვდი მოკვდი იზი და დავდა დავფილე დავაი ეგარი დავაი იზი და სადახარ ვაიმე ო იზი დაიბასესო და ნაიმიდან ვერ დამფილა ჩვენები გაიცნენ ჩვენები გაიგზება რა მე აქედან არსად არ წავალი იმიტომ რომ ბოლომდე მინდა ვითამაშო როგორც ხედა ცოტა გაციებული ვარ ხმა მაქვს ცოტა ოპა მოდი ახლა ჟიგა ოპა მოდი ვაიმე მოკლა ოჯოლი მოკლა და იქ ნუ ჟიგა კარგი არ აღია მაგრამ მას აქვს თავისი პლუსები მინუსები და რავი ეს ჩვენი აი ვულკანი ვულკანი შეხვდა როგორც ხედა ახალი არ აღია ვულკანი ნუ მე ძალიან მომწონს ეს ვულკანი კარგია მაგრამ ცოტა რულის ტრიალი უნდა რა აი ეს ეს იგი მომადგა გოლდი არ ყოფილა, კაგი მეორე კიდევ ერთხელ არ ყოფილა, მაგრამ
tu goldi ce am orda, ai tu ce am orda, dar pe hit mă ca gurima, da. Ai acum un amogal, ai la es, mogal, ai ghideț, ai vulcan, vulcan sa e sa, pliosiro, uțpata clips, si tu schezi mozina, de chei, magari era, ai salien magari. Magra, au, ski, au, sau is plus, ai minus, ai plus, ai sa isu carga ta clips, da, minus, ai sa isu, roi sa isu, si ghideț, hedeba. Cargi era via, cargi. Odi action, es twine bici, twine chance, es smokit, cargi, tras action, odi action. Cadi ga e tria. Sau i da, ui ta ma uște, da. Ois, twine am odi action, odi action, odi action. Smok o da, am asta, ac mi ui tuli, da. Aha, nene la mi ui tuli, trazi. Da, ui e sera. Mi ui hedo ta ma sra, veori, ara pe iara, i sa twine, ia griga și ia griga. Am avut șanse bine acum, da. Uuu, Rico și ai timp tot am șpa. Erta de erti ca zile bulie la ghe. Emerții ar arriva, da. Emerții arți minda. Simarti l-am tucat, emerții ar minda. Am as mi iau ilep. Opa. Da, oi, da, oi, miti, miti, motit, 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 se bo, bo, de fa. Ce bai budu și sad bo, de hara. Sa vida, o tri de bocali, da. Da, oi, da, trei alti, bali, bali, bali. Egal, da, ia. Mă vedea că și mai bun, mă vedea. E, nobla. O, meori od gize, oa, da, și e ca ea. Mara, ehla, i s-a rițut din rău, m-am momit, eu stic din hani, ca hani, dar a gațe. Nu ca ți rau, da, eu nu și ați mersi de mine, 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 Asta mi s-a mirat ghizeu, mi s-a mirat ghizeu, ca e mara e hlahos, odhutu ci dam ta de batamașit. Odhutu ci dam ta de batamașit, odi acșe, mi nahe nahe, tu ne biras activos. Odi acșe, giga, giga, odi acșe, giga, bai, bugoși, da, odi acșe, aha, bugoși, ca ea, oai, mi ai, rah, magas plius, vulcas, rah, plius, ia. Hoi, ghizani, odi acșe, oai, mi dam hile. Mongol, sabolo, jam și mongol, ai, rah, na, met, ira, gawa, get. Mă uită, nu, mi-a urmă să ajută o ehilirea. Adia, bocădi, bocădi, ședi. Aha, ca e, avan mongla. Șanse vi pe uri mac, mac, ra. Pirul an mi-a ure zero ca uite, da? Adia. Oai, mi-a giga să n-ai nevi șanse ea mac. Și eu, tați soați, ar mac. Jigat gan dat sual, cu apsi am dat sual. Mesa mi-a zis de oar, odia, odia, ești în mai mult nou iris tau și nu odia, odia, aaa! Pe o apire pro mego reptan, gata, eu o let's play, gata, eu o mego reptan, am paraschef, o apire, gata, eu o let's play, da, am tur și dau ce bi, nu, i cam de iara, s-a n-am gol de iar, i-a n-am vrea. Asta e candiara sa n-a gol de arichina, mă rata, dau ce bine. Ara, e giga o ermo cali, era el mahro mene, să ne... O zi, ce mi le-a gauit de mie oreze, am orțut ce mi le-a muca ce-o mara. Ara, atunci când a cristalul, ce ideba, cristalul e bazar, iar am ce ideba. E uite, oră, mi-i dar o tine, viga o zliero, aha, e zbo cali. Aia, get gauetit. Fiu! Aha, mogda. Mogda. Tau i pari tamati baza. Odi ia, odi ia, mogdi șeni, mogdi dam hile, dam hile izida. Aia, opa, mo aprute. Aha, e gai. Mesa mea gize o argi, dacă ne ugă ne roi mișle bai hla. Eri ori tu ți dar ce tamati da sule mate. Da, ho, tamai tip. Tamai des. Ue, ce ueli, mi minda. Ce mi s-o ueli, knepa. Ca uite. Mes ori atki se mara ce jo mes sa ia modi ia ke nes poli mi odirat pe chat sa ida da tu ani ia ke poli mi odi poli odi poli odi e ia zi thai de khas gen de bicho es no mo kon de vai me riko shit mo kata riko shit kan ara nai khas ya mokal mokal e au me otre de gavi ya khara me ore kam suleli war me ertio gol di samgebi ara war me ore მეორე ზე განსვლელი ვარო
Shafty, what do you call? What do you? Now we know we talk about this. Ah, yes, she got what do you? Hey, guys, she got what do you? What about? And she got why me, damn it. მესამე ზე გავდივარ, ჯერჯერ ობი და უეჭველი მესამე ზე გავალ თურამე მეოთხე ზე ვარ. აურა, ნერვები მეშლება უკვე. ჩვენიანებიც აქტივრები. მოდი აგეში და ვერ მოკალე. აი ყונה, აი ოხო წესწეს. აი და ვაი შეიძლება, შეიძლება მოდი. შეიძლება, ვალე, ვალე, დედეს ვერ ავიმატე ფარაბაკ. მე 4-ე ზე გავედი. Dar raga sa tu apken debilo ba gavan me utkhene mara sheileba Aha mesamezi avidia ugeqvezebi mesamezi gavidebi ziebo da idebo raga sa mekentra Aha tsamebi darcha aha tsami tsami da ekhla morcheba tamashi nakhalt anmenoze gavi მე გავედი მესამეზე 158 კრისტალი გამოვიტანე და გავაგზავნო თამაში მე როგორც გითხარით დავრჩები ამ ტურში ამ ტურში დავწევი ლიგასთან არანაირი შანსი არ მაქვს იმიტომ დაცვა ვაფშე არ მაქვს და მაგალი кайფერი არ მაქვს იმიტომ რომ ჯერ პატარა წოდებაზე რომ კლუბი არცე დიდი წოდება არ არის რომ მე ახლა დიდი ფერები ვიყიდო და რაღაც არა ფერები მაქვს ახლა იმარა ხო ხდებით ახლა აი არ მაქვს საშუალება შეიძლება ზოგს აქვს საშუალება იმიტომ კრისტალები ბეორია აი როცა კრისტალები 10-იანები და ციო და რაღაცები აი დიდი საშუალება იყო იყო რა თქმა უნდა იყო ახლა რომ აი ქონო და მოდი აა მოკლა რომელზე ვარ ო მესამეზე ვარ მაგრამ ახლა დაიწყო თამაში რა 102 კრისტალია უკვე და აქ აი თამაში წავა გოლზე არ მაგო არ მგონია ოდიშტ არ მგონია რომ აი მე ერთი გოლდი მაინც ავიღო ეს ამრიკო შეტყვა შეჭამატული გავარდ ბოლო გავარდ სანამ მოგავდ მეორე ადგილი ძევა მეორე ადგილი кайა მეორე ადგილი წეღან მაინც გავსულიყო მეორეზე რაღა რაზე გავედი ნუ გააჩნი არა მოვიგებ თუ არ მოვიგებ ვაიმე დედა მოკლა გამახ წეღან 11-11 მაჩუკა ესენი ნიტრო და ბრონი და აჭვაზე არ ვიყავი ახლა რა მოდი აქ მოდი აქ შემაიონოვის თო აჰა ეს მოგალი რა თქმა უნდა ახლა 1 საათიანებს იშვიათად თამაშობ ხოლმე 1 საათიანი ვიდეოები იქნება მაგრამ არა 1 ტური 1 საათიანი იყოს და არა შეიძლება იყოს მაგრამ იშვიათად თამაშობ ხოლმე 1 საათიანებს და რავი ნახოთ რა ნახოთ და ეხლა იმედი მაქვს რომ ყველანაირი იმედი მაქვს. აი ეს რიკოშეტი ტვინს ჭამს რა, რასაც ქვია ტვინს ჭამს. აქ შავს თმა მესროლა, აქ მე ორი ადგილზე ვარ და ჩვენები იმედია არ გაიქცევიან. ბანკი არა. კრისტალები კარგად მიდის. შემეშალა რაღაცები მიშლება. თან ეს ცუდად რო ვარ, ხედაც არ მიწოს ხოდი აქ ეს მოკადე. აი შეგა პირველად მოკადე თუ მე. აი ეს რიკოშეტი, აი ვერ რიკოშეტს დაცვა არ მაქვს. ხოდი აქ, ხოდი აქ. ნახე როგორ მომკლა აი არ შეიძლება ეგ თამაში ახო აი არ შეიძლება რა ჩემი მეგობარი ვიღაც მაინც შემოვიდეს აი მე მინდოდა მინდოდა დიქტატორის აღება მაგრამ ვერ გავხაჩე აი ჟიგა მოგვადგა მაგას აუცილებლად ვერ მოკლავდით ახლა და მე აქ მეორე ადგილზე ვარ ესე 70 ეგრე შემიძლია პირველს გავიდე რა თქმა უნდა შემიძლია მაგრამ ახლა თა ძანაც როგორ თა ძანაც თავს არ ვიკლავ რა აი მე ეს რიკოშეტი ტვინ ჭამს რასაც ქვია ტვინ ჭამს რა აღარ შემიძლია რაც დაიწყო ახლა ამ Let's Play-ს როგორც გითხარით დავდებ შეიძლება დიდი შანსებია რომ დავდო აი მე ეს რიკოშეტი ამინდა აჰა მოვიდა წავიდა გადავხტი აი მოვიდა ჩემიანი აა წავიდა ძმა აჰა მოამატა აი მე ვიდი აიბათი აიბათი ო დაიწყე 14-0-ს გვიგებენ მოწინააღმდეგეები. აუ ეს აუ ეს ლაზერი არ იყოს რა. რელს არ გამარტყა. მომარტყალ ეს რელსა. 104 აუ კაია, კარგად მივედივარ. ნეტა წეღანაც ესე მიოსულიყავი. მიდი, მოდი აქ. მე მაიმუნო ვირისა, მოდი აქ. აი მე.
au amorat un sai. Es vocali. Rersa, odio. Veri stau mai mult și ne odio. Ide ca ai im mina zi ar gata uiare. Au iugot nitro, vi odio. Rersa, au rato mișli, te acuela mihel, rato mișli. Odio, es. Ara, esa. O, caia, croma, cahmu, caia. Ese mai ți tamaș, ce ni-a nevoie. Polotul ia verga oarte și vermo oarte. Mi-o arac asultații culit, mi-o arac ilze. Au, ui, tamaș, da, tamaș, mi-o arac. Au, goldi, minda, arat, cum am uita, minda. O, ai be, bot, real, di mali, aba să dați o armac, da, ați șase biarmac. Așa, că pierd de pizza ro și am de let's play și vitamașe, mi-e pirata, mi-e vitamașe. An șaftit, an twinebit. Nu uitați că eu par twinebit, nu mă conci, era aia. Twinebit, uitați că eu par să... Și aia gigați cu vitamașe, gigați bazari, era giga monzor, giga gai, era aia. Uai, mi-e una cadă, ochte, bale! Ai, ies. Te debi, minta, raro, virri, no magram, brilliant, debi, ar... მე მეტება რა ვიქნა კი ყოფნის მაგრამ არ მე მეტება მინდა რომ თვინები გავაძლიე რომ M1 ვიყიდო ასე შემდეგ რა ბაროჩი აუ ეს რიკოშეტი მოდია ბიჭო შეიძლება ტვინი წაიერე ბიჭო მოდია აა კაია მოდით აა მოდით აა დაგიპყრობთ ყველას მოდით მოდით დავაი აი ესე კაია რიკოშეტი მოგვადგა აქედან აუ ეს რიკოშეტი არ მიყვარს აი იმიტომ არ მიყვარს რომ ai M1 ro an M2 ai ma konchan igos ro ise chemi saqvareli araqia momtsos rogorc shafti ari chemi saqvareli isi ari rikosheti ai shafti gaizro ak au ara minda ra gekhvetebi dedeba damitme sheni rato ghorobin qela isi ra qela me ma rato qas me samiat vite chamovedit egeti ragas aminakhia mara es ჩემი ბრალია თქვი აბრალი ჩემი ბრალი არის ჩემ მე თვითონ თამაშობთ მოდი აქ მე მეგონა ერთი პიროლზე ვიქნებოდი ძალიან დიდი ხალხი დაგვიც ისე მგონია მე უკლავ მაგრამ სინამდვილეში მე არ ყლა ეს რაღაც არ მინახე დავი და მოვატრი რაღაც დავი პროცეს აუ შე რა ტვინი წაი რა დი მოუსი აქედან ვისაი მე სადა ხარ მოდი აქ რიკოშეტი მოდი აქ არ დაგაპყრობინებ თუ ყუები მეყოფა. აჰა, არა, ხვები დაიპყრობენ იასნა ახლა. აუ, ე, ბიჭო, გადი აქედან, მაიმუნო ვისტო. დავა, დავა, და მე დაიკუქე. აქ ვარ მე პირველ ადგილზე ავედი. როგორ ჩანს, მოახერხე, ვა. მოახერხე და შეიძლება თუ ესე გავაგზელებ და ეს შემდეგ რანგზე გადავიდე. Dau modiac. Am de ricoli toaneta. O, cargia, e scargia. Hai, pot da cargia. Modiac, o, bat, tot așa. Aia. Modiac. Uai, be, giga bogat ca hoi, ce ara, da, e șase, ia, mai clar. Piroze, ne dau ca uite, ne dau ca uite, piroze, ne dau movigo tesheli. Ego, pro, ca ai, cineva, da, cum da, movigo, da, piroze, ca uite, e magari, cineva. Da, o, apșe, cordiro, ce am ordine, cum magari, cineva. Arbat mi-a spus ce-i coșeti, hei, mi-a spus ta pragačke, mi-a spus, ihla și on, ce nu e siroclaus. Da, uite, am ihet, mi-a spus, iar apie, iar m-a stat, mi-a ubraut. Ubraut, ihla. Da, uite, mi-a spus, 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 ცოტა გამაკლია, მე ცოტა გამაკლია. და გადავალდა. შემდეგ რანკზე, არა, ამას მე გავავსებ, თუ მოასარი არა, მე რა მოასარი. მოდი აქ, ე, რერსა, მოდი აქ, სად ვიბარებ, შენ ვირის თავ მაიმუნო. ვაი, მე მოგვადგენენ, დაგვადგა მთელი ბანდა რა საწყია. აი, რა ჩვენები უტევენ და არ ვიცი რა. შეიძლება დიდი შანსები გქონდა, ან 6 წუთში მოუგოთ ბავათ. მოდი აქ. Odi ak shedi bai budi viris tavi budi ak. Odi ak budi ak. Relsa, una gagartka shedi.
video. Ai spui și ori srareță. O ai zige video, ești ce avem, dar ricoșeti mă mă ducă, dar uai me! Ara nu ești șansă iam. Nu gărți că eu nebit. Mă gătăn, ara nu ești șansă bi armag. Ara. Mă zi n-am de games, că argat vugep. Da imediat echla mi daro, ai echla arca mi ce să se nimocla, vei? Tchora, admi, goldi, dai zerus, ra. Ești i tchua, ze, echla Facebook, i zgoriți, da, ok, simt, da, i tchua, tchua, i tchua, ze, ca, ce-i spatoș. Golds, admi, ni, reis, tot i tchua, se, rot, ai bagaze, mi, da, pasu, ai, ba, ai, mi, daro, i-a să facă, să facă, pasu. Golds, admi, ni, agdeps, tu, se, rot. Odiak, și bai budovii stau apa pe ita uita, odiak. Ai, es, au es rear sa vocali, trau idbi baha vocala, es es vocali, odiak. Aha, ca itura. Tau ai, aca oar, pe vogi ierta, di tau uita. Aha, ca ia. Vi e hedot tamas, tamas și tamas. Es tanki ola nias, vejoi vocala, tane mertia, da tanki de. Ის გონა ჩარსული. Და რაავს ეს მაიმუნი ეს. 440, 440 კავიშეთი 440 ქულა. და იცა ვე მივაყაროთ, მივაყაროთ ეს უეჭველი მოკლავ ჩვენ. ე მოკდი რა. ო ცოტა გვეწევია ნენერა, აი მეიზი და მოვიდა სოსკა, სოსკა მოდი. აი მოდი აქ. ეს Jiga, vodiak, jiga, uai, bet am vreo niconda. Naros, pe ger arbit, ert helat, iar caminar, iar ger ger robit. Da, ert helat, iar caminar, iar dacă ar ucira, mi-o helat, am ager, naros, arbit, ep, sana gold, iar ep, iar naros, arbit, ep. Mana de sana gold, iar ep, es sos, cam am adgam, am armi, ep, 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 gold ger ar qopila da minda rom iqos autsilevan minda rom iqos uechveli gadavile qopiles players nu drame sastauli tu ar moxta komputeri tu ar gamoitvan ragas mandaqan ai me im bume chven ameton goldi da ezira ameton tuoli ai va da oi tsavida da iko ket e she mai munu gaushkheli e e e why be voklas viris tau gai buduše aha chve tau ipqret esa მოვიდნენ აა მოდით აი ეს მონკლის ეს ცუდია მონკლის იახნა ცუდია ეხლა 3 წუთი დარჩა და თამაში დასრულებამდე და ნერვები მოიშალე უკვე 39 გიგმი რა იყო რამ გაგაღურად რამ გაგამწარა თქვენ მაიმუნებო თქვენ წავიდა მოდი აქ შენ მოდი აქ ვაი გავიჩხი რა რაღაც გავიჩხე ჩოსკა მოდი აქ სოსკა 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 მოდი აქ Da, SP unda, davai, davai, hai se. Davai, am o edite, jigas, davai, adică te hla. Gold, iar copila, e găsi, iar ca mine, ia. Am asinat, orgel ce am o arda, gold, e serios, orgel ce am o arda, hilo, rasa, e era max serios, da, orgel ce am o arda, gold, e tic, gold, e vera, dictator, zedu, dictator, da, gold, e vera, nu, Goldeps la ce fel? Goldeps, ești atât de cap, ai zani și atât. Ați fi zani și atât, adică și atât, uite, nu mă clau, da, da, rau tot așa. Oh, da, sau mă. Ac, tidi șanse, mi-a macro. A, uite. Aha, ca wahme. Apa, ac, și gă, mon glas. Mon glas, energie, sau si iar e ca. Ori tu ți-ți dai chiar tabă și te-a sulebat de esa rece beore heli am pus și da? O, e zi, nitro te mi-i pot apici esa ce magic e mai mult vocalit es heli voi go za gargi ikneva za gargi ikneva da es ricochet e tu ești ceau sube vodi ac sos ca da adga ce dia suaibe a bebe srola Betri ce scoase solda Dugiu godi se A uite, tu ai pe godi, da e ce era, ghe hoțe bira Odiac, odiac, ce-a băgat, ce-a băgat, ce-a băgat, da, au abilus E pe răzbubă, tu de bimai, dar e sos ca e să bai, bă, bimai, sta Bă,
აი მე რიკოში მანდამიშო აიხლა ეს რიკოშეტი მოკლა თვით ვარ მოვიშველებ და მოკლა იასნა მოკლა და ეხლა ჩვენ ერთი იზიდა მაინც ყავდეს ერთი იზიდაც კი არ ყავს ერთი წუთი დარჩა თავის დასწრებამდე ორჩება ეხლა ბალევე და აპია იზიდები ვაფშე არ ყავს ჩვენ მოდი აქ ბიჭო ვირის თაობა იბუდო შედა მოდი აქ ყველას მოვარ ტყვიბაი და თითო ტყვია ეს მოკლაში ე მოკალი ე ხეცი ვარ და ზოგი ნარავს აუ გონი ერთად ედიკაცი ვარ ვინც არა ნარავს რა აქ ვაჭველი გავალ პირველზე თუ რამე სასწაული არ მოხდა ეხლა აქს რაც შეეხება თუ ძალიან ძორებში თამაშობ დიქტატორით სულთავაში დიქტატორით მაგრამ ძირითად დავტანკი თამაშობ თუ აი ესეთ ტურებში რაღაც დებილო ტურებში მოდი ვერ მოდი აქ ვეცდები რომ ახალ წელზეც გადავიღო ლეთვი აქ 2000 ფრენჩი დავიმატა 150 12 კრისტალი მომცა. ანა თავიდან იწყება გოლდი, პლიზ, გოლდი რა. გოლდი არ ჩავუვარდი და რა, საფული კაჭი და რა. დავიდა. ე, მოიცე, აქეთ არის სხვა. მე ჩემიანი მეგონა. აი, არაფერი. ჩვენ აქ ვართ. ყველა მეორეს. ბოლდან მეორე ადგილზე ვართ. შეიძლება ავტორის დამთავრება ვერ მოასწრო, იმიტომ რაღაცა გარკვეული ბიზნესების გამო მოკარდა. ხოა. ას გარკვეული ბიზნესების გამო. მოდი აქ, ე, შეიძლება აი მოდი ისა მოდი აქ. გოლდი მინდა, რა თქმა უნდა, გოლდი მინდა. აბა ამდენი კაცი თამაშობ და ერთი გოლდი არ ყოფილა ჯერ. ეს ვისი არია ერთი და შეჭავა თუ აქ ბოლოტი მოგვადგა, ბოლოტი და თქმა უნდა მოკლას თავი. რესა მოკლა, რესა საიდან მოკლა. ახულა პაკეჯირობით ისე ვერ მივიწევთ რაღაცი და ლეველ წინა ხელში მივიწევით და არა ყოდი აქ ას ყოლ. და ხეს უკან მოკლას და აქედან წვავს. შევესები ხოლმე რომ მოიწვიო მეგობრები ყველა თამაშები ახლა ვაპირებ პარასკევიჩის უფრო მეორე მეგობარი შევაკრავო და მოვიწვიო და მეგობრებთან ერთად გადავიღებ ლესპლეის აკარია ჩემის ბაკაცების კლასელების და ასე შემდეგ რა მე აი ამ პურში მაინც ველოდები გოლს იმიტომ რომ თუ ვერ ავიღე ლესპლეში მინდა რომ გოლდი გამოჩნდეს მე გოლდი მინდა გამოჩნდეს რომ აი რაღაცა მაგარი წამა ნუ კარგად იცით ყველამ რომ გოლმე გოლზი არავის არ ვესმი ვაფშე არავის არ ვესმი просто ნარავ რა მარტო გოლზე ნარავ აქ რესა მოკლა აქ ვარ მე მეორე ადგილზე როგორც ხიდა ჩვენიანები გაიქცნენ ჩმორები ეგენი გაიქცნენ აქედან და იმედია მოვლენ რა აი ახლა უკვე აღარ მაქვს იმედი რომ გოლდი იქნება ჩვენიანები გაიქცნენ და მაინც უკვე და ვაგებთ ჯერჯერობით დავაი დავაი დატრიალდე და დაიალაგე გოლდი მინდა ბიჭებო გოლდი აუ ვინც აყრით გოლდებს რა ჩამოაგდეთ 1 2 3 2 3 კი არა 1 3 ჩამოაგდეთ რა იყოს მე აუ ეს ჯი გარატვეჭას რა გაუჭედა რაღაცა კომპიუტერმა ამ ეს თუ არ გამიჭედა აი იქნება კაი მინდა გავაკეთე მეორე ადგილზე ვარ. შეიძლება მესამეზე გადავიდი ახლა. აჰა, მესამეზე გადავედი. აი ეს, რიკოშეტი, რიკოშეტი. მოდი აქ შემაიონებს თო, მოდი აქ. აუ, აი მასთან არანაირი შანსი არ მოყალი. ე, მოყალი. ე. ვალე, ვალე, შაიუსე ბიჭო. შეიუსე. ვერში მეორე ადგილზე ვარ და გოლდი პლიზ პლიზ გოლდი ატეხილია ჩაჩი მოდი აქ აი მოყალიბ აჰა დავაი დავაი ტაკა ტაკა ოპა მოდი აქ ვაი ალბათ შანსები არ მაქვს იასნა არ მაქვს ეხლა იგი გამესვა და იქიდან რომ
Vi har rensat alltså. Cazzi e buri, guarda. Ahimè. Ara, ora. Isebe gal tamasho. Isebe gal tamasho. Rogor tamasho. Cina xeshi isebe gal tamasho da. Armat stian ise tamasta. Meori adgilze var, arsomodat khodmeli kulit. Arsomodat khodmeli kulit. Artsi peori ari 200 kulit ari pirlad adgilze. Akaki ori nakaki. Chachi mina akaki gats. Davai, dasxedit bichebo. Modi, akha davipqari tamashashi, modi. Moit. А, 6-17 ვაგებთ. ამათ წუთი შეიძლება, შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება ახლა გამოვაზავოთ აქ. მე ამას ავიღებ. მოვატრიალებ. ვაი, მე ახლა დამეხ. ამაცალა. აი, ეს უეჯველი მომგავს ახლა. მაგაზე ორი აზრი არის ყო, იმიტომ რომ აქ მე სამეზი ვარ თან და იქ განარული ქონდა თან. 9 წუთი დარჩა თამაში დასრულებამდე. A goldi, șeceam, goldi ai el pe ce boc, goldi ai ai zavrat, goldi s-a dat el ca guiște. Da, e la... Ce vei să-i plodi, e n-a rău să-i smoc aleta, uita, uita, fiii! E n-a rău pe ce boc, aha, are el s-a smoc la. Goldi, please, ra, please, mi s-a miat gândeu, ar. Veri, tolc, ai ședegie, mi s-a miat gândeu, ar, tu ar fi jobia. Supoloze roi coi mas mai jobia. Rogale, a cari coșeti mimi, maestro da te an. Matia, vopdi. Ert obze varda, ehla male tu carga tu vita mașep gada val male, ehla vara ta. Ecuia ta ziua magalia, da gada val male, ecuia ta ziua magalia. Samuza tia ta sa, ora samuza ramak, ori. Rel samak. Ai mea, moloti mă gata, ca modi ac. Ai mea, acuai. Acuai, ce ai mă gata, de ta n-are bi ar mă, ta nerve mi-e șli, bara. N-are bi mă, bara, ies de de iar mă. E, rodis gau n-are. Rodis gau n-are, iar gau n-are. Nu Ravida, ara, ara, minusot, please, please, Ravida. Mogles. Goldi, goldi, ra. Ai, goldi. Tu era vina, plam, let's play, si baiti ca boci, this is goldi, ra. Ravida, poti ac giga. E, una bucura, te este, este. Modi. Ua, e, goldi, vida, ce vite, ați găbit, se vite. Goldi, vida, ra. Ideea este că eu le pot vira, am vira, ca voi să prosta, ai spita, nu ca voi să spun eu ce nu te spui. Și era tu aici, am ricoșet, am odiat. Tau, vim, tau, e la gaiuso. Auai, halara! Please, gold, please, please, dacă vei să mi-a gândit de ora, e, am atma ca bistres. Mai în foc, e transriac. Voi rea pe impact, voi rea pe uitat, ce da, că-i dar... E, ce ai putea să ghepiți să-mi... Puși, jeni! Ce ta... La țaria, ca țemi, ima ta la țaria, dar am helis mea și ei le bai os. Tu am helis... Am helis, iar eu am helis mea, ue, ce le-i creba. Aha, azi. Mă gălit... Aie, ca da, uhtit, bicebi! Mă, uțe, mă gălit... E să-mi zbrali, iar o arnara, ora. N-are, pșogor, să mă uagroi, pe greu, da, uita, mi-n კონდეს რა იქნება ის კრისტალები კიდე რო ცვიოდეს აი რა იქნება რატო აღარჩიო მე ძალიან ცუდი გავაკეთე რომ აი როცა ცვიოდა კრისტალები ქავანები თავაში მე რა ვიცი გულდები დაიწყებო გოლდები დაიწყებო და ეს მაგარი ცუდი გავაკეთე მე აი ძალიან ცუდი იმიტომ რომ როცა კრისტალები ცვიოდა ციდა აი ძალიან ბევრი ცვიოდა რა ასე ვქვია ბევრი ცვიოდა მოდი აკ არა არ მოკა
არ შეიძლება ის თამაში რა, არ შეიძლება, ფაქტიურად არ შეიძლება. გოლდის აღება უნდათ ბიჭებს. გოლდის აღება შე რო გინდა სხვანაც უნდა. ძმა. დებილები არიან სულთაჭა. ვიდიან ხო, აი როგორ ვაგებთ? ერთი არის რაოდენობა, როგორ ვაგებთ? ო მოლოტი მოგვადგა. აფრიკო შედი. აჰა, მოკა. ოთა. არა. რატო? მე რატო? მე რატო? ალბათ აქ რომ იდექიმი თო რატო? გოლდი რო ჩამოვარდი, მაგალაც ვერ მოგეთ და ეგეც ეგეც მოყვნის რა. და ეგეც მოყვნის ახლა რო სად ეს არის? ვაგებს კიდეც და გოლდი რო ვერ ვარდება რა. გოლდიც არ ვარდება, 5 წუთი დარჩა ჩამაის დასრულება და აი რაღაც სტუმრები ყავს და ხმაურობენ და ძალიან ვერა ფავლეს პლის. მოდი აი ეს რელსა უნდა მოკლა, მინდა რომ მოკლა ყოველ შემთხვევაში, მოკალი კიდეც აი ეგრე. ეხლა მე აი აი ყველა ჩვენი ანია მოგვადგა. ა შეიძლება იგრე რა. ეხლა აა ქართველები, ქართველები არიან, ეს ჩემი სტუმრების ნერვის მიშლიან და კარჩი რა. 4 წუთი და თამაში დასრულდა და არ ამგონია ამის მეტი შემდეგ. აი კიდე იმას ხოლა კიდე გადავიღო, ამის მე ხელი კიდე ვითამაშე უფრო სწორად, იმიტომ ეს სტუმრები და არ მაწიან თამაში დააწყვია და უნდა გავიდე ამ ხელის მე. Nu golz ვერ შეგვიდით რა, golz ვერ შეგვიდით, მაგალი დიდ ბოდიზ გიხდით რა თქმა უნდა, ჩემ მაყურებლებო და აი ეს რეს, აი ეს რეს. ყველა ერთად ერთია ვინც ტვიჭავს. ე მოდი აკა, ე მაიმუნე, იმი. წავიდა. აჰა. არ ვიცი რა, რა უნდა გავაკეთო, ამათ რა უნდა ელაპარაკო, არ ვიცი რა. მოვატრიალოთ და აი ახლა წავიდა. ქართველები არიან რა თქმა უნდა, მე რატომ მომკვნაი? ქართველები არიან, აქ ამა მინუსა, რა თქმა უნდა ამა, აი შეიძლება არ ამინუსა. არ შეიძლება ეს თამაში. რა თქმა უნდა შეიძლება. არა, ფონტი მიდის, რა თქმა უნდა მიდის, მაგრამ აი უყურეთ 32-22-ია. რა საკეთებენ ეგ? ერთნაირი რაოდენობა შეიძლება მეტიც ვართ, მაგრამ აი რატო აკეთებენ ეგ? ესე რატო თამაშობენ რა? აი ფაქტიურად არ შეიძლება რა. მინდა მე რა თქმა უნდა გოლდი მინდა, გოლდი მინდა, მაგრამ აი ეს გოლდების სისტემა ძალიან არ მომწონს. რა თქმა უნდა არ მომწონს, მაგრამ რა არის? 5 წამი გაქვს რომ როცი გოლდი ჩამოდის და 5 წამი გაქვს რომ გოლდი აიღო. არ შეიძლება იგრე. რა თქმა უნდა კრისტალების სისტემა იყო, მაგრამ კრისტალები რო ესეც იყო 1000-იანი გოლდი არ მაქვს რა თქმა უნდა აღებული. მე 3 ადგილზე ვარ მაინც და აქ აი შეიძლება მე 4 ადგილზე გავიდე ხა, მაგალი ნეროზე ვარ მოშლილი და მაგალი დაღლილი ვარ. დაღლილი ვარ. დავლა ვიყავი რაღაც ის თამაშობდი პურთი და რაღაც. მოდი აქ. მოდი აქ, ეს მოლოტი მოკლათ, აქ ტვინები გვიტევენ, შემოვატრიალოთ. აქ შანსები არ მაქვს მე რა თქმა უნდა. მოკალ, აზე მოკალ. ანუ თქვი შანსი არ მაქვს რომ მოკალ. აჰა, ლელსა მოკალ. თხო, გოლდი, თხო, რა, ვინმე ჩამოაგდეთ ეს წეული გოლდი რა. მოდი აქ, აი ამას, ამ რელსას რა უნდა ეხლა, რატო, რატო შვება ეს მოდი და მოდი და მოდი მაიმუნება. აი ეს და ნახე ეს რიკოშეტი. ამ ვიდეოს როგორც გადავიახ, ეგრევე გაუგზავნი ჩემ ძმაკაც. და წავიდა. ნახე. სამდენი დამაკავდა ეხლა. ნერვებზე არ მოიშლები აი დროს. რამდენი დამაკავდა ნერვებზე, მაგრამ ვიშლები რა თქმა უნდა. აი ეს ეხლა ალბათ მინას დამიდიას, მაგრამ მე არ გავყვები. არ დაუდია მინაზე ხო? ძირითადად შემთხვევაში ყველა აქ ამოდის გოლზე, რა თქმა უნდა, ყველა აქ ამოდის. აქ ამას ბრონი აქვს ჩართული, ამას ვერ მოუკლავ რა თქმა უნდა ამას. რა 200-ზე არსებობს ამაზე 1 წუთი დარჩა და გოლდი ჯერ არ ყოფილა. და სამი ხელი ვითამაშე ეს არ შეიძლება, რა თქმა უნდა არ შეიძლება ეს.
ახლა თამაშში დენელა იწურება. დენელა იწურება და აი მორჩეს ეს თამაში რა. ეს თამაში პირველად ნახევი რო აი ისე თამაშობენ და ნერვებს მიშლიან, მაგრამ ხო ერთსა ირაოდენობა აქვს, მაგრამ წესიერი იარაღი, აი რავი, აი ბოლოტი, სპოკი, ვულკანი, რამე აიღე, რიკოშეტი, წესიერი რამე აიღე, ყველა ამ რიელსას რატოა გადაკიდებული, ჟიგას რატოა გადაკიდებული, ფრიზს რატოა გადაკიდებული, აი არმესტის უბრალოდ რა, უბრალოდ არ შეიძლება ეგეთი თამაში. მოდი აკა ვოკდი რა ფლის მოყან, აი ესე უნდა თამაში რა, ვიდი გეხვეწები მალე რა. აუ ფრიზ, აი ფრიზი, აი ეხლა რატო ფრიზი, რატო გამოჩდა ეხლა, ჰა რატო? 7 წამია თამაში დასრულამდე და აი ეხლა მორჩა რა. ჩემ მაყურებელი, ვო ეს არის ჩემი მეორე let's play, აი ეს არის შეურევი let's play, აი აქედან გემშვიდობებით და კარგად იყავით ნახვამდის, კარგად ბრანდებოდეთ. მათალია გოლდი ვერ ვიხილეთ და ვერც ავიღეთ, მაგრამ აი ახლა დაიწეროთ გოლდი, ნახვად გავიწევი ნახვამდის და წარმატებებს გისურვებთ ამ კოლონებში და მეორე გოლდის აღებას გისურვებთ. აბა ნახვამდის და ასე უსურვებ ყველას, ვინც რავი ახლა დაიწყო თამაში და ახლა ეს მოკლაბარე. რავი რა გემშვიდობები და ნახავთ ის კარგად ბრძანდებოდეთ რა, ეხლა წავალ მე და რავი რამეს გავიგეთ ნახავთ ის.